დღეს გვექნება ყველაზე გამორჩეული ტესტ-დრაივი. ჩვენ წინაშეა ლუას 967, ეგრეთ წოდებული ამფიბია. Que esta noche no te dejo dormir. Bésale que te puse tuyo. Tú eres mi papi, lo digo con orgullo. Tú ამფიბია, რა თქმა უნდა, არის მექანიკა, ამიტომ იმართება აი ეგეთი სიჩქარის გადასართველიდან. აქ გვაქვს, რა თქმა უნდა, ფარების ღილაკი და სხვა ღილაკები, რომელიც შეგიქმნიან სალონში უფრო მეტ კომფორტს. თქვენ თუ გონიათ, რომ ამფიბია არის სამადგილიანი, ძალიან ცდებით. ეხლა შოკში იქნებით. გაჩვენებთ საიდუმლო დასაჯდომ ადგილებს. ვხსნით იატაკს პირველ ნაწილს და ვამატებთ მეორე ნაწილს. მობრძანდით. მატორის გაგრელება შემიძლია ორი მეთოდით. ერთი პირდაპირ სალონიდან, მეორე არის მექანიკურად. უკან კი გვაქვს ძალიან რბილი, კომფორტული დასაჯდომი და სხვათა შორის მანქანა მთლიანად არის კაბრიოლეტი. თუ მთელი ცხოვრება ოცნებობდი შენც ამფიბია შენი თვალით გენახა, აწი უკვე შეგიძლია თვითონ შეიგრძნო კიდევაც. ჩამოდი სოფელ ხიხაძირში, სახლი ხეზე და აწი შეგიძლია შენ თვითონ შეიგრძნო ეს ადრენალინი. Bésale que te puse.